ხოსურა ბატონი გიორგი ტოგუში ფანტასტიკური იყო დღეს თქვენი ანგარიში ბატონი გიორგი დიდი მადლობა რომ მოიცალეთ და ამ თემაზე დეტალურად და მე თუ გითხრათ გამოწვევით ვისაუბრებთ მინდა დაგეანონსოთ ბატონებო რომ მეორე ბლოკში ბატონი დავით მაღრაძე გვეყოლება სტუმრად და მესამე ბლოკში ცხელხალში ფაქტიურად მესამე ბლოკი არის მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება ეს ხელი ხაზის Facebook-ზე საუბარი რა ხდება იქ რა სიტუაციებია საქართველოში ამ მხრივ და რა დროს უსწრებს კიბერკომუნიკაციას თითოეული ჩვენთაგანი და ამის წინათ საინტერესო თემა არის უბრალოდ მინდა გაგახსენოთ ყბადაღებული ესე ვთქვათ გარღვევა ეგვიპტეში ფაქტობრივად Facebook-ით მოხდა და კიდე Twitter-ით იყო თუ არა ვცდები ძალიან დიდი და პრინციპში მოულოდნელი ენერგეტიკა აღმოაჩნდა აი ამ სისტემას თავისუფალ ლარდა ესე სოციალურ ქსელში გაჭრილ ქართველობას და ამაზე გვექნება საუბარი გვპირდებით საინტერესო იქნება ყოველივე ამაზე ჩვენი სტუმრების აზრის მოსმენა გიორგი ბატონო დაბეჭდეთ სუბიექტური ვარ და მაქვს უფლება ვთქვა მე აი სულ შემთხვევით ამ დღეებში ვაკვირდებოდი რუსულ საინფორმაციო საშუალებებში თითქმის ისტერიკის დონეზე იყო საუბარი მართლა გეუბნებით ყაზანის ისტორია და სხვადასხვა ქალაქებში მკვლელობა, ძალადობა, პოლიციელების მიერ ადამიანებზე, მოქალაქეებზე სახელმწიფო პოლიტიკის რანგში წავიდა, ყველაფერი ამის მოჭრება და ეს ნოვაცია რუსეთის ჩემის აზრით და აი ისეთი თამამიდან ზაფრი განცხადებები ფიქსირდებოდა, რომ პროკურატურა ბეზჯესტვით აი სერიოზული განცხადებები დაიწყო და არის ეს ალბათ სოფლიო ტალღა არის რომ დაუშვათ აი თუ კი რაღაცა პრობლემა ჯობია ჩვენვე აღმოვფხრათ ვიდრე მე რევოლუციებმა აღმოგვაფხრევინონო რაღაც ამდაგვარი ტენდენციები არის ბევრ ქვეყანაში დაიწყო უკვე ის რომ რაღაც ცივილიზებული და ნორმალური აი მართლა სამოქალაქო დამოკიდებულება შეიქმნას ადამიანის უფლებებზე და აი ამ ხრივ ჩვენთან მართლა ბევრი და ბევრი პრობლემა არის და მახარებს რომ აი ეს სკრუპულოზულად გამოწვევით იქნა გაანალიზებული ჩვენთან ყოველივე ეს დიდი მადლობა რომ ეს დოკუმენტი დაიდო და მინდა მართლა მაინტერესებს აი რა შრომა და რა ესე ვთქვათ სიახლეები არის თქვენ საერთ დოკუმენტში ჩადებული გისმენთ და მადლობთ რომ გესტუმრეთ დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის ნუ რა თქმა უნდა ამ დოკუმენტის შექმნა სახალხო დამცველის მოვალეობა კანონიდან გამომდინარე რომელსაც სურვილიც რო გქონდეს თავს ნამდვილად ვერ არიდებდა ჩვენ ყოველთვის ახდებით იმაზე რომ ეს არის ძირითადი ეს ვთქვათ შედეგი სახალხო დამცველის მუშაობის როდესაც მან მარტის თვეში წინა წლის კლიანად ასე გაწეული სამუშაო უნდა შეაფასოს და წარმოადგინოს მისი ხედვა ადამიანის უფლებათა დაცვის მდგომარეობის შესახებ ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ანგარიშის წერა ზოგადად მთელი წლის განმავლობაში მიმდინარეობს, იქიდან გამომდინარე, რომ თქვათ არის კონკრეტული ფაქტები, რომელიც წინასწარიც რომ მოხდება სამომავლო ანგარიშში, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ მაინც გვჭირდება გარკვეული პერიოდი, რომ აი ბოლო თქვათ მოვლენები, რომელიც ნოემბერს, დეკემბერს უკავშირდება ავსახოთ. ასევე ყოფილა ისეთ შემთხვევებში, რომ 2011 წლის დასაწყისში რაღაც კონკრეტული ფაქტი ყოფილა და 2010-ში და მაინც ასახულა. რაც შეეხება ანგარიშს, რა თქმა უნდა, როდესაც ჟურნალისტები აშუქებდნენ, ყველა მეკითხებოდა, რატომ არის 300 გვერდი გამოყოფილი მარტო თემებზე, რომლებიც ეხება თავისუფლების აღკვეთის ადგილებს, თქვა, ციხეებს, იზოლატორებს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ჯერ ეს ერთი ამას განაპირობებს ის, რომ ამ თემას ჩვენ საკმაოდ დეტალურად ვიკვლევთ და გარდა ამისა, ამას თან ერთვის მუდმივი მონიტორინგი, რომელიც ხორციელდება და თქვენ ალბათ შეამჩნევთ, რომ ჩვენი ანგარიში არასდროს არ ეყრდნობათ სამხრივ ინფორმაციას ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ არა მარტო მოусმინოთ თქვათ იგივე უშუალოდ თავისუფლება შეზღუდულ პირებს, ასევე ადმინისტრაციასაც და ასევე გავეცნოთ ყველა კონკრეტულ მასალას, რომელიც გვჭირდება. თუმცა რა თქმა უნდა მე არ მინდა ახლა ამიტომ შემოვიფარგლო რომ ციხის მეტი არაფერი არ აინტერესებს სახალხო დამცველს, ეს ნამდვილად ესე არ არის და ანგარიში არის კიდე არაერთი თავი, რომელიც მიუთითებს მთელ რიგ პრობლემებზე, როგორც სასამართლო სისტემის, ასევე სხვა უწყებების, ეს არის იგივე ჯანდაცვის უწყება, იგივე მიმართულებები, რომლებიც დაკავშირებულია საკუთრების უფლებასთან, მედიასთან, ჟურნალისტებთან, შეკრებებსა და მანიფესტაციებთან და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ანგარიში, გასული წლის ანგარიშისგან შედარებით განსხვავებულია, ну, თქვათ იგივე თუ ავიღებთ, რომ შეკრება მანიფესტაციების თავი 2010 წლის ანგარიში საკმაოდ ეს თქვათ მშრალი იყო, მარტო თეორიით შემოვიფარგლეთ 2011 წელს არაერთი სამწუხარო მაგალითი იყო, რომელიც ანგარიში მოხდა, მათ შორის 26 მაისის მოვლენები, რამაც საკმაოდ დიდი ადგილი დაიკავა.
გარდა ამის ახლა რაც შეეხება საჯარო ახსნების სისტემას, რა თქმა უნდა, სისტემა რომელიც პრობლემურია და საიდანაც ძალიან ხშირად მოგმართავენ იმის გამო რომ უფლებები დაერღვა, ცხადია რომ მოცულობაც გარკვეულწილად განპირობებულია. ამითი მაგალითად ადრე როდესაც ძალიან ხშირი იყო თქვათ იგივე პოლიციელების მხრიდან მოპყრობაზე საჩივრები ეს გარკვეულწილად მე მომდევნო წლებში ჩანაცვლდა საჯარო ახსნებით თქვა თუმცა ეს იმას არ ნიშნავს რომ ჩვენ პოლიციის მხრიდანაც არ შევისწავლეთ ფაქტები როდესაც პირებს როგორც აცხადებდნენ ცემეს და ძალადობას ჰქონდა ადგილი დაკავების შემდგომ პერიოდში ეს არ ეხება მარტო 26 მაისს ის მოვლენებს აქ საუბარია ზოგადად იმ ფაქტებზე რომელიც ასევე დეტალურად აისახა ანგარიში ჯანდაცვა რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი თემა როგორც საჯარო ახსნების შიგნით ასევე მის გარეთ გახდა ერთ-ერთი ძირითადი თემა რა თქმა უნდა ჩვენი და სისტემაში გარდაცვლილი პატიმრები რასაც ჩვენ მუდმივად ვაანალიზებთ და ვცდილობთ დავინახოთ კონკრეტულად არ მარტო პრობლემები ასევე ზოგადად ტენდენციები და გავაკეთოთ ზუსტი ანალიზი თუ რა იწვევს რეალურად ამ პრობლემებს იმიტომ პრობლემის სათავეს თუ არ მოძებნი მე ცოტა ზედმეტია საუბარი ხა იმაზე რომ ვინმეს ურჩიო როგორ მოაგვაროს იგი რაც ესევე ერთ-ერთი ფუნქცია სახალხო დამცველის თქვენ ახავდით ალბათ ანგარიში დასახელებული არაერთი კონკრეტული საჯარო მოხელე რომელიც ჩვენი აზრით არ ღვევდა ეს პირველია მე მგონი თქვენ შაშა ბევრი არის ფიგურირება ახლა საშუალება უნდა მოგცეს თვითონ ფაქტები ხო მოგონილ სახელს ვერ ჩაწერა ანგარიში რა თქმა უნდა და ეს გამოიწვია უფრო დეტალურად გამოიკვრიეთ და დაადრინეთ რა როდესაც იწყებ პრობლემის შესწავლას მე ვცდილობ კიდევ უფრო მათ ჩაყვე იმიტომ რომ შესაბამისად თქვათ იგივე თქვათ თუ ნახავთ მონიტორინგის თავს პირდაპირ წერია რომ მოპყრობა იყო ერთ-ერთი პრიორიტეტი ანუ გააჩნია ხა თქვათ შენი როდესაც 30 შეკითხვას ვსვავ გააჩნია იქიდან ყველაზე მეტი რომელი მიმართულებით ახლა გასაგებია როდესაც ხედავ რომ კონკრეტული პრობლემა არ არსებობს იმაზე დროს ნაკლებად დაკარგავ მაგრამ როდესაც თქვათ გარდა სხვადასხვა მონაცემების ასევე შინაგანად გრძნობ რომ გარკვეული თემა არის პრობლემა იგივე აქტიურად ასაუბარი ისევე ტუბერკულოზის პრობლემაზე ჯანდაცვაზე ცალკე ვისაუბროთ პირდებით შაშანას და მე მგონი შაშაწინაც იგივე პრობლემა იყო და ზურაზე არ ვიცი რა დინამიკა არის ამ წელიწადს მაგრამ ზურა რომ მნიშვნელოვანი არ არის ეს ფაქტია ყველაზე უფრო გამოიკვეთა თქვენი აი ამ მოხსენებაში ეს არასათანადო მოპყრობა და ეს ფაქტები საჯარო ახსნების დაწესებულებებში ძირითადი ესე თქვა გზავნილი აი ამ საგაზაფხულო ანგარიში ესაა დაფიქსირებული ეს პენსიურ სისტემას განეკუთვნება თუ მე ვიცი რომ თქვენ სისტემატური ესე თქვა კომუნიკაციები გაგაჩნიათ ამ კანტორასთან და მათ რაღაც გეგმები აქვს რაღაც პროექტები აქვს სწორედ აი ამის ვითომ პრევენციის მე მოვისმინე ამას წინაზე აი ამ ხალბატონის ისა განცხადება ამ დირექტორისა რომ ბევრს ვაკეთებთ ამ ხრივო აი კლება ზრდა არის რა ტენდენციებია მე რაც წავიკითხე არა ეს საოცარი ფაქტი არის მაპატეთ რა გადალაპარაკებისა და ხმაურის გამო გდანის ციხეში 400 კაცი ჩაივანეს იმაში კარცერში ეს ციხეა კურორტი კი არა კურორტზე ადამიანი ყვირილს არ დაიწყებს ასასოწარკვეთილ ან ისტერიკულ რაღაცას რა გადალაპარაკების გამო თუ კარცერში აგზავნიან რა ხმაურზე საუბარი აი გადალაპარაკებისა და ხმაურისათვის ეხლობაში ეხლა ორი მომენტია გადალაპარაკება რეალურად თუ საპრობილეში ხორციელდება ერთ საგნიდან მეორეში რეალურად გადაცდომას წარმოადგენს მაგრამ ხმაურზე აქ ეხლა გეტყვით რაზე საუბარი მე ვერ გავარკვევას მე მახსოვს როდესაც ჩემ წარმომადგენლები შევიდნენ კონკრეტულად მაგ დაწესებულებაში ისე ზოგადად ერთ-ერთ საგანში ოდნავ აუწიეს რადიოს და ეს იყო აი როგორ გითხრათ ესე იგი ისერად ჯაჭვური რეაქცია განვითარდა და დაეტაკეთ პატიმრები და რას აკეთებთ ეხავე ჩაუწიეთ თუ ძალიან ცუდად დამთავრდება ეს ამბავი იმიტომ რომ ხმაური აქ იმაზე არ საუბარი ვიღაცამ კარ ჩამოანგრია და აბარტყუნდა ასე და ხმაურად აღიქმება თქვა იგივე აი დაახლოებით იგივე ტემბრით საუბარი როგორც ახლა მე და თქვენ ერთმანეთს ვესაუბრებთ ანუ გზირთად ჩურჩულებენ ხოლმე ეს რაღაცას ხო ნიშნავს ახლა რთული ახსნა მაინდა-მაინც ხმაური შეიძლება რა თქმა უნდა თუ პატიმარი კარებს ჩამოიღებს და ასე ვთქვათ შექმნის პრობლემებს არსებობს კანონიერი სხვადასხვა ზომები რომელიც ადმინისტრაცია აქ პრობლემა რაშია ძალიან ხშირად ახლა ჩემ მონიტორინგ ჯგუფი ამას ძალიან ხშირად გაუსაზლის რეჟიმს უწოდებს რომელიც სხვა გადაწესებულებს დამახასიათებელი არა თქვენი გრადაცია რა არის გაუსაზლისი როდესაც შექმნილია პირობები რომლებიც ძირითადში დამყარებულია არაადეკვატურ შეზღუდვებზე როდესაც არ არის ამ სარნელი აუცილებლობა ოფიციალურად ეს ჩამოწერილი აქვს პატიმას
აი გადაცილე რაც თქვენ ძალიან ზუსტად ვერ დავიმახსოვრე. აი რა არის დაუშვათ რა თქმა უნდა, ძირითადში მაგდაცებულებაში გამოკრულია მოვალეობები პატიმრის, თუმცა რა თქმა უნდა ესეთი რამეები ჩამონათვალში არ არის. აქ საუბარია რაზე? ძალიან ხშირად არაადეკვატური რეჟიმია შემოღებული. ეს ახასიათებს გლდანის და ქუთაისის ნომერ მეორე დაწესებულებას. ეს ძალიან დიდწილად დამოკიდებულია დირექტორზე. კი, იმიტომ რომ იგივე ქუთაისის ნომერ მეორე დაწესებულება, რომელშიც 2009-ში ბევრი პრობლემები იყო, მერე მოაგვარეს და დაწესებულება საკმაოდ ნორმალურად ფუნქციონირებდა, გამოიცვალა დირექტორი და იმის მერე დაიწყო ის, რაც ასახულია რეალურად ანგარიშის. ბოქსში ჩაყვანები, ცემები. ბოქსი რას ნიშნავს? ბოქსი არის მოსაცდელი საკნის ვარიანტია, როდესაც პატიმარი უნდა გაიყვანონ, იქ შეიძლება მცირე დროით მოათავსონ, თუმცა რა თქმა უნდა ეს ბოქსი არ არის განკუთვნილი იმისთვის, რომ პატიმარმა რაღაც დრო გაატაროს. ეს არის ჩვეულებრივად ცარიელი საკანი, ბნელი, უფანჯრო, ძალიან პატარა ზომის, რომელიც გამოიყენება ზირთად თქვა თუნდაც სასამართლოზე გაყავთ შეიძლება ოდნავ გააჩეროთ. ხომ აქ საუბარი რამდენიმე წუთზე ნახევარ საათზე მაქსიმუმ და არა იმაზე რომ ეგ პატიმარი დაჟის მიზნით შეიყვანო იატაკზე წყალი დაასხადა რომ ვერ დაწვეს. ეს კი იყო ამაზეც საუბარი, ანგარიშიც არის ასახული. მე აღვნიშნე რომ არასათანადო მოპყრობა არ არის სისტემური პრობლემა, ვინაიდან რიგ დაწესებულებებს მსგავსი ფაქტები არ გვხვდება, თუმცა ანგარიში რაც ფიგურირებს, ეს არის 4 დაწესებულება. აქედან ყველაზე მწვავე იყო ქუთაისი, მერე იყო პატიმართა და ბრალდებულთა სამკურნალო დაწესებულება, მე-18 კი ბატონო და იგივე გლდანის ნომერი მე-8. თუმცა ჩვენ ბოლოს უფრო სხვა ფენომენთან გვაქვს საქმე, მაგალითად ძალიან ბევრი ასე ვთქვათ უშუალო პირად საუბარში ადასტურებს და ყვება ფაქტს, მაგრამ მე გეუბნება რომ არანაირი სურვილი არ აქვს ოფიციალურად იჩივლოს ვინმეზე, ვინაიდან არ უნდა პრობლემები შეიქმნას, ვთქვათ იგივე დაწესებულებაში ყოფნის დროს. თუმცა თქვენ ნახავთ აქ რამდენიმე ფაქტია, სადაც ჩვენმა ექსპერტებმა დაზიანებები აღწერეს, რომლებიც ჰქონდათ პატიმრებს. რა? იგივე იყო სისხლნაჟღენთები, ნაჭდებები, ესკორაციები. ცემის რის შედეგი შეიძლება ახლა იყოს. ოფიციალურად ხდება სახელმწიფო დაწესებულებაში. ეს იყო ესეთი ფაქტები ამ დაწესებულებაში, არაერთ დაფიქსირებული, მათ შორის ქსნის ნომერ მე-15. ეს სანგარიშო პერიოდში. კი ბატონო, ეს საუბარი 2011 წლის პირველზე, ასევე მეორე ნახევარზე. ამის შემდეგ განხორციელდა გარკვეული ზომების მიღება, ნაწილი თანამშრომლების მოხსნეს თანამდებობებიდან, ზოგი გადაიყვანეს, შეცვალეს რამდენიმე დაწესებულებაში ხელმძღვანელობა, თუმცა ბოლო მონიტორინგზე, როდესაც ჩვენ უკვე იანვარში ჩამოვიარა დაწესებულებები, სურათი როგორ ვთქვათ, ერთგვარად შეცვლილი დაგვხვდა. ანუ ძირითადად სიჩუმე იყო, ანუ რეჟიმს კიდევ უფრო მოუჭირეს და ნაკლები ინფორმაცია ამოვიდა. გამაბატეთ რა ესა, გიორგი ბატონო, გუშინწინ მე 2 საათზე იყო ლეონიდ მლეჩინია, თუ გაგიგია, ძალიან კარგი პუბლიცისტია, მწერალია, ჰუმანისტი კაცია, ეგეთ ცნობილების განსახიერება და მას ქონდა ძალიან კარგი ანალიზი, არის სპეციფიკი თუ არა, ყაზანში მოუკლეა ციხეში არა ადამიანური ცემით ადამიანი. სენსაციის დონეზე გავარდა ეს ინფორმაცია და ყოფილა იცით, ტესტირება ყოფილა იქ პოლიციაში. და ეს ტესტი ვერ გაუგლია სწორედ იმ ადამიანებს, ვინც სცემდა აი ამ დაღუპულ იმას, რა ქვია, პატიმარს. და 6 კაცი იყო. ამლეჩინმა სხვა კუთხით გაამახვილა ყურადღება. სხვა შორის ფსიქოლოგმა, ვინც აი ეს ტესტები ჩაუტარა პოლიციელებს, ახალი მიღებული პოლიციელები იყვნენ. და ეს ფსიქოლოგი ბრძანებდა, რომ აი ამ ტესტიდან ჩანს, რომ თვითონ ეს პოლიციელებსო, ეს სადისტური რაღაც გადახრები ჰქონდათ და მეო ჩავთვალეო, რომ ეს პოლიციელები არ უნდა მუშაობდნენო პოლიციაში. მივმართე უფროსსა და უფროსმა სადვიპოვო ახლა მე დაწყობილი გონების ადამიანები და დატოვაო და შედეგიც მოიმკო და ეს ვიცი და მლეჩინმა ძალიან კარგი ანალიზი გააკეთა. ყველგან იყო საუბარი აი ამ რაღაც გადაღებული რეფორმა, თქო მედვედევმა ჩაატარა, თუ არა ვსწრები ეს საპოლიციო რეფორმა რუსეთში. ხანე რეფორმა არ ჩატარა. ვიცი, მაგრამ ნუ პოლიცია ხომ დაერქვა და რა ყოფილა ადრე თუ კი დაუშვათ სკოლა, საშუალო სკოლა დამთავრებულები მუშაობდნენ პოლიციაში და ძირითადში ისინი ვარჯიშობდნენ პატიმრების ცემაში. აი უცნაური ტენდენცია დაიჭირა ამ კაცმა, რომ ახალგაზრდები იყვნენ ეს პოლიციელები და ყველას უმაღლესი განათლება ჰქონდა ესა გავლილი, ყველა იურისტი ყოფილა. და აქაო უბრალოდ აი არც კადრების სხვა საჭირო, არც არაფერი ზევიდან არ უნდა იქნას ეს დაშვებულიო. და აქცენტი ამაზე გაიტანა, რომ
ასე ვთქვა, სკოლა დამთავრებულის და უმაღლეს დამთავრებულის თუ კი ბრძანებებს ასრულებს და ცემა არის ნორმალ, ეს უკვე ხელმძღვანელობის ბრალია. იგი ხა საქართველოს რეალობაში რო გავაანალიზოთ. საერთოდ ნაცისტურ გერმანიაშიც ესე იყო. თუმცა ზევიდან მოდის ბრძანება, ცემა წეპს. რატოა როდესაც ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია, რომელსაც თქვა იგივე სხვადასხვა სტრუქტურები, სხვადასხვა მთავრობებს უგზავნიან, რომელიც ეხება თქვა იგივე წამების არასათანადომაყოფობასთან, ყოველთვის წერია, რომ მესიჯი უნდა მოდიოდეს ზემოდან, უმაღლეს დონეზე და პირდაპირ ადეკვატური რეაგირება არის ის, რომ დაუსჯელობის სინდრომი არ უნდა გაუჯდეს, ასე ვთქვათ, სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლებს. ახლა იგივე ჩვენ თუ ავიღებთ წინა წლებს, მაგალითად 2003-2002, როდესაც პოლიციის სისტემაში ძალიან ხშირი იყო დაკავებული პირის ჯანმრთელობის მორყევა, იქიდან გამომდინარე, რომ როგორც წესი ცემა იყო პრაქტიკა, დღესდღეობით გარდა ხო ერთეული ფაქტებისა, დროებით იზოლატორის მოთავსების იზოლატორში ხა ნაცემი კაცი ნახო ძალიან იშვიათი იგივე თქვათ რამდენიმე 1000 შეყვანილი პირიდან მხოლოდ 2011 წელს 40-მა განაცხადა, რომ ისინი ცემეს დაკავების შემდგომ. ესეც ვერ გეტყვით რომ ხა რომელიმე ძალიან მძიმე დაზე, მაგრამ ეს გამოიწვია იმან რეალურად რომ მესიჯი ზემოდან არის რომ დაკავებით. თუმცა რა თქმა უნდა სამწუხარო იყო ძალიან ის ტენდენცია რომელიც ჩვენ დავინახეთ 26 მაისს, როდესაც ფაქტიურად არაერთი პირი იქნა ნაცემი პოლიციელების მიერ, როდესაც ისინი არ მაგაზე არ მაქვს საუბარი, თვითონ რუსთავის გამზირზე არ ვსაუბრობ, რამდენიმე პირი იყო, მაგალითად გავხსენებთ იგივე დუმბაძის ფაქტი. თითის ხოდა მოტოვებული. თითი არა, კიდე ნეკნები და სკვერიც იყო დაზიანებული, თელავის იზოლატორში ვნახეთ ნაცემი, როდესაც ფირი მიუთითებდა, სულ სხვა რამეზე, როდესაც იგი ორ პოლიციელს გამოყავს, იგი აბსოლუტურად ყოველგვარ დაზიანებებს გარეშე. ხო, რა თქმა უნდა, მე ჩვენ მას პოულობ თელავის დროებით მოთავსების იზოლატორში, მე ვიტყოდ საკმაოდ სერიოზული დაზიანებებით, რაც ასე აღწერილია ოქმში. ცხადია, რომ მას დაზიანებები მიადგა დაკავების შემდგომ, ხო? იგი ძახს, რომ იგი ცემა სამართველოში. გამოძიება დღემდე მიმდინარე, არავინ არ არის დასჯილი ამ კონკრეტულ ფაქტზე. თუმცა ესეთი პირები კიდე იყო, ეს არ იყო მხოლოდ დუმბაძე, იყო დაახლოებით 12 პირი, ვინც ჩვენ მოგვცა ახსნა განმარტება, ესეთ, მაგრამ ეს სისტემური პრობლემა დღესდღეობით აღარ არის, იმიტომ რომ თქვა მონიტორინგს როდესაც ვაწარმოებთ, ყოველთვის ხაზგასმულია, რომ ეს ერთეული ფაქტები თუ არ გამოიწვევს კონკრეტული პირების პასუხისმგებლობის დაყენებას, არის დიდი რისკი იმისა, რომ მათი რაოდენობა გაიზარდოს. თუმცა დაჯახსოების სისტემაში შედარებით სხვა ფენომენთან გვაქვს საქმე. ხა თქვენ ნახავთ აქ რამდენიმე პირია ჩამოთვლილი, რომლებიც თქვათ ფიგურირებენ სხვადასხვა დაწესებულების შემთხვევაში, იქ არის 9-თა, ვიღაც ხონსკი, არ ვიცი, რაღაცა გლდანის საპროფილის თანამშრომელი. მე მგონი ეგენი კურდული სერიალი არის. დაითხოვეს დაწესებულებიდან, თუმცა მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო. სანამ არ დადგება კონკრეტული პირების პასუხისმგებლობის საკითხი და ადამიანის ცემა არის სისხლის სამართლის დანაშაული და არა რაღაც ადმინისტრაციული გადაცდომა და დისციპლინარული გადაცდომა, მუდმივად იქნება რისკი, რომ ადამიანი არა იქნება მოწადინებული, რომ ჩაიდინოს მსგავსი ქმედებები. მე ტენდენცია დავიჭირე თქვენთან და თქვენ ესე დეტალურად გამოიძიეთ გვარები უფროსებისა, ვინც ფაქტურად წვანეშობს უნთებს, არაკანონიერ, ძალადობრივ და მე მიყვარს ხოლმე რაღაცა ისეთი რუსული ტერმინები არს შემოვიდა, არასათანადო, ესე თქვა მოპოვება. არა ადამიანური, არაკანონიერი. მაშინ ჯდება ბევრი დაწყებული ცემიდან დამთავრებული გინებით, მოდით ესე ვთქვა, სიტყვას და სიტყვე, რა თქმა უნდა, არის ეგეთი ფაქტები. თუმცა იქ ორხრევათაც ხდება ხოლმე, არის ეგეთი შემთხვევები. ეს არის მე ხშირად უყურებ გვიან ამე, ძალიან გვიან გადის ხოლმე იმაზე, რა ქვია, Discovery-ზე, ამერიკულ ციხეებზე გადაცემებს და აი ყველაზე მძიმე დამნაშავეები ვინც არიან, საერთოდ არ გამოუშვებენ მათ. იმ ციხეზე იყო ფანტასტიკური გადაცემა. ჯერ ძალიან გამიკვირდა, ასაკის ხალხი იყვნენ შიდა პოლიციელები. ერთი გიჟი გამოიყვანეს რა, რომელსაც 3 ის ქონდა სამუდამო პატიმრობა მიჟილი. აშკარად შიზოფრენიკი იყო და აშკარად ფსიქიური გადახრები ქონდა და ამ ადამიანს რკინის ხელბორკილები ქონდა ხელებზე, ფეხებზე და ერთი მხრიდან ქალი ედგა პოლიციელი, მეორე მხრიდან მამაკაცი ხომ მიყავდათ. რაღაც ელისებური მანევრი ჩაატარა ამ კაცმა და აი ეს რაღაც აფრინდა და ეს თავი მიარტყა ამ ქალს ყვაში. რაღაც საოცრება გაუკეთა. ეს ქალი დაეცა. ისიც რა გამეკვირდა? ამ გვერდითა პოლიციას უჭირავს ეს კაცი კლავ. ეს ქალი წამოდგა ისევ მოკიდა ამ კაცს ხელი და
გააგზელა იმაში რა ქვია ტელეფონში სიარული. რა თქმა უნდა დიდწილად დამოკიდებული ასევე პერსონალი რამდენად არის დატრენინგებული და მომზადებული. ეგება ამის დეფიციტია ჩვენთან. არა, ამის დეფიციტი რო არის, ამაზე პატიმარი შეგაგინება, შენ თუ გინება დაუწყედა საქმეების გარჩევა. ორი კვირის უკან ვიყავ ერთ-ერთ შეხვედრაზე, სადაც სამინისტრომ წარმოადგინა სამოქმედო გეგმა და სტრატეგია სასწავლო ცენტრის რეფორმის თუ როგორ უნდა აღზარდონ და დაატრენინგონ მომავალი პენტენციალური სამსახურის და პრობაციის თანამშრომლები. ძალიან კაი არის ეს დოკუმენტი გაჩნდა და შიგ ბევრი კაი რამე წერია ზოგადად რამდენიმე კარგი ექსპერტის მიერ იგი შექმნილი, თუმცა ცხადია პირველ რიგში აუცილებელია ეს დოკუმენტი პრაქტიკაში იყოს რეალიზებული. ჩვენ ხშირად საუბრობთ თქვა იგივე ჯანდაცვის კუთხის მემორანდუმებზე, სამოქმედო გეგმებზე, სტრატეგიებზე. რა თქმა უნდა, მე მინდა გითხრათ, რომ ეს ინსტიტუტი იმისთვის არსებობს, რომ შეამოწმოს პრაქტიკაში რა როგორ ხდება. თქვა იგივე რაზეც საუბარია ფურცელზე, რამდენად არის დატანილი კონკრეტულად იმ ადამიანებამდე, რომლებზეც არის გათვლილი ესა თუ ის კონკრეტული გეგმა, ესა თუ ის სტრატეგია. ანუ ჩვენ შეიძლება ძალიან ბევრი ვისაუბროთ ასევე ნაბიჯებზე, რომელიც იდგმება და დაწყებულია, რა თქმა უნდა, სიცრუე არ არის და ბევრი ინიციატივა არსებობს, მაგრამ ცხადია, ჩვენ გვინდა ამის ასახვა პრაქტიკაში და იგივე რაც შეეხება არასათანადო მოპყრობის თემას, ეს არ არის სტრატეგიების და სამოქმედო გეგმის საგანი და იმის სხვადასხვა არ ვიცი, იმის რეფორმების აქ პირდაპირ არის საჭირო საკითხის დაყენება იმგვარად, ის პრაქტიკა აღმოიფხოს და ეს არის ძალიან მოკლე დროში გაკეთებადი საქმე. თუმცა, რა თქმა უნდა, თქვენ რაც ახსენეთ, რომ რამდენად პროფესიონალური უნდა იყოს პენტენციალური სამსახური, ეს გამოწვევა აღმოსავლეთ ევროპის ბევრ ქვეყანას დაუდგა. მათ შორის პოლონელებს საკმაოდ კარგი პენტენციალური სამსახური ჰქონდათ, თუმცა დრო და დრო დაიწყო მისი რღვევა მარტივ მიზეზის გამო, იმიტომ რომ გაიხსნა საზღვრები, სამუშაო ბაზარი და იქ დაბალ ხელფასზე ძალიან ბევრი ადამიანს აღარ მოუნდა. ეს ზრდა არ იყო, იგივე დაემართა ბალტიისპირეთის რამდენიმე ქვეყანას. ეს არის გამოწვევა, თუმცა თუ არ მიაქცევ ყურადღებას პენტენციალური სისტემის თანამშრომლებს და მათ 300 ლარი ექნებათ ხელფასი რისკის ზონაში, ახლა გაიზარდა, მაგრამ ბევრად მეტი არ არის. მე კონტროლიორებს გულისხმობ. ეს ვინც ყოველდღიურად გითხრათ, რომ ეს არის რისკის ზონა, საკმაოდ პრობლემური. თუ არ ვწდები 400-500 ლარზე. მეტი არა. არა, მეტი არ არის. რა თქმა უნდა, ახლა დაწესებულების დირექტორს მეტი აქვს, მაგრამ დირექტორს კი არა, რაღაც რა ვინც ყოველდღიურად ეხება. არა, ხელფასები საკმაოდ დაბალია. მე როგორც ვიცი, ბოლო დროს მინისტრის ინიციატივით თუ არ ვწდები 100 ლარით გაიზარდა ხელფასი. სუნწი მინისტრი ყავთ? რეალურად მან სერიოზულად დაფინანსება, იგივე ჯანდაცვაზე რო დავიწყებთ საუბარს, მე მინდა გითხრათ, რომ დავანებოთ პენტენციალურ ჯანდაცვას საუბარი, თქვათ ნახოთ იგივე სახალხო დამცველის ანგარიში რა წერია ზოგადად, თქვათ იგივე საზოგადოებრივ ჯანდაცვას. მაგაზე მე ეს შემდგომ ვისაუბროთ, უბრალოდ მე გამიკვირდა, ხა გუშინ თუ გუში წელი რეზონანსში იყო, ფანტასტიკური წერია, რომ 700 ლარი ხელფასი საშუალო ხელფასად ითვლება. აქ დავიკითხე მე. ცოტა არის 700 ლარიც კი ძალიან ცოტა არის. და მაგრამ მაგდენი არ არის ბატონო. ხო და მე უარეს ხელფასი არის 400 ლარი. არა, იქ როგორ ეწერა და ძალიან უბრალოდ ეწერა. 700 ლარი 200.000 კაცს აქვს და 430.000 კაცს უფრო ნაკლები აქვს, მაგრამ 400 ლარი. 700 ლარიც კი უკვე იმდენი გადასახადებია, რომ იმით ოჯახის, აი იაფასერის სულსათაც კი ვერ უზრუნველყოფს. არა, აქ ალბათ საუბარია ერთ პირზე, თორე ოჯახის ჩენა. არა, სხვა დეტალურად ალაზე 4 სულიან ოჯახზეა საუბარი. მე ის თქმა მინდა დაუშვებელია, არასწორი არის რომ კონტროლიორს მხოლოდ 400 ლარი აქვს. მინიმუმ 1000 ლარი მაინც უნდა ქონდეს ყველა კონტროლიერს. ნამდვილად არა. უნდა ქონდეს ის არა. რისკის ქვეშ არის ერთი. მე გითხრათ, თქვა იგივე ნახევარი ქსნის მოსახლეობა დასაქმებულია სწორედ დაბაქსნის. აი სწორედ ამით ეშმაკობენ, რომ იქ სამუშაო არა, შიმშილობენ და დათანხმდებიან 300 ლარზე. არა პირდაპირ ეს ადამიანები განიცდიან ფსიქოლოგიურ სტრესს, განიცდიან რისკის ქვეშ არიან 1000 რა ქვია იმას ინფექციური და სხვადასხვა დაავადებების ზონაში მუშაობენ. არ შეიძლება რომ 300 ლარი ქონდეთ მათ და 400 ლარი და არა პირდაპირ კიდე ეს უბიძგებს რომ რაღაც ესე ვთქვათ არაოფიციალურ გარიგებებში მიიღონ მონაწილეობა და უშუალოდ ვინმე პატიმარს მოუტანონ წერსაფარსი აქ. ხშირია დენადობა ამ დაწესებულებებში, ხშირად მუდმივად ადამიანი დიდხანს არ ჩერდება. ვერ გაჩერდება. ვერ აშენებ პროფესიონალურ სამას ლარზე ვერ აშენდება. და ამაზე იფიქროს მე მან მინისტრმა
ერთ-ერთი ჩემი მოთხოვნა პირდაპირ ანგარიშწერია. სწორედ მოდით ამაზე რეკლამის შემდგომ ვისაუბროთ. რეკლამაა ხალხო ჩვენს ეთერში დაგველოდეთ და მინდა გითხრათ, რომ 10-15 წუთის შემდეგ შემოგიყვანთ მაყურებლებს, ალბათ თქვენს აქაც კითხვა, ეს ძალიან სერიოზული ანალიზია, მე ყველას გიჩვენებ, საიტზე არის მე მგონი ჩამოკიდებული და გაეცავით. აი ესეთი სკრუპულოზული ანალიზი იმისა თუ რას ქვია ეს არასათანადო მოპყრობა სახელმწიფო დაწესებულებებში, მე იშვიათად მინახია და მოდით ამაზე ვისაუბროთ რეკლამის შემდგომ თქვენთან ერთად. დაგველოდეთ.